ჩვენთვის საბატონ დავით ძალიან დიდი მადლობა გადასემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრებთ თავდაცვის სამინისტროს განცხადებაზე, ამ განცხადების შემდეგი უკმაყოფილებაზე, რომელიც საზოგადოების მხრიდან ფიქსირდება ამ ორი დღის განმავლობაში. ჩვენ ველით მინისტრის გამოხმაურებას, მაგრამ ჯერჯერობით ამაოდ. სხვათაშორის თქვენ მას პარლამენტში ელით დღეს განაცხადეთ, რომ სასურველი იქნება მოვიდეს პარლამენტში, გასცეს პასუხი, ვინ იყო აღნიშნული განცხადების ინიციატორი, თავად მოადგილეს სტაჟიერი თუ მასზე ზემდგომი პირი და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება უფრო თამამად საუბარი იმაზე, ვისი პასუხისგებლობის საკითხი უნდა დადგეს, მათ შორის მინისტრისაც. მიიღეთ თავდაცვის მინისტრისგან პასუხი, მოვა თუ არა ეს პარლამენტში, პირველ რიგში ეს გავარკვიო და შემდეგ უკვე განცხადებაზეც ვისაუბროთ. მოგესალმებით, მისი პასუხის თაობაზე მე არაფერი ვიცი. საერთოდ ბოლო ორი დღის განმავლობაში უცნაური განცხადებები კეთდება, რბილად რო ვთქვათ. მარტო თავდაცვის სამინისტროს განცხადებას არ გულისხმობ, ეს განცხადება მე შევაფასე მაშინვე, როგორც კი გაჩნდა ეს განცხადება, როგორც უნებური შეურაცხყოფა უკრაინაში მებრძოლი ქართველი მეომრებისა და უპული მეომრის და აგრეთვე იმ მეომრების, ვინც საქართველოს და უკრაინის საერთო მოწინააღმდეგეს უკრაინაში ებრძვიან გულისხმობ რუსეთს. არ იყო ეს ორი განცხადება, რა თქმა უნდა, მაგრამ ამის შემდეგ იმის ნაცვლად, რომ პრემიერის განმარტების მერე თავდაცვის მინისტრი გამოსულიყო და საზოგადოებისთვის, პოლიტიკური სპექტრისთვის, პარლამენტისთვის აეხსნა, რატო მოუვიდა მას ეს შეცდომა, ეს გაჯიუტა შეცდომაში. არ გამოჩნდა, ჩვენ არ ვიცით, სად არის თავდაცვის მინისტრი. დაემალა საზოგადოებას, ეს კარგი არ არის. სპეცსამსახურების გამოცდილება თავდაცვის სამინისტროში მომუშავე ადამიანმა უნდა გადადოს გვერდზე, ის ღია სამოქალაქო პირია და უნდა ელაპარაკოს საზოგადოებას, იმიტომ ჯარს, ოფიცრებს, გენერლებს ისედაც ეკნებოდათ რაღაცა კითხვები, ეს მარტო საქართველოში არ ხდება, სხვა სამსახურია, სხვა სპეციფიკა, სპეცსამსახურიდან რომ თავდაცვის მინისტრად კაცი მიდის, მას განსაკუთრებული ძალისხმევა ჭირდება, რომ ნდობა ადვილად მოიპოვოს. სამწუხაროდ მას მოუვიდა შეცდომები, მაგრამ სტაჟიორამდე დავიდნენ მართლა თუ მისმა მოადგილემ თქვა, რომ თელმა ხელმძღვანელობამ არაფერი ვიცოდითო, ეს არის სწორედ შეცდომაში გაჯიუტება, მან პარლამენტს უნდა გვითხრას და საზოგადოებას უნდა უთხას, რატო მოუვიდა ეს შეცდომა, ვინ არის ავტორი და ინიციატორი ასეთ განცხადების. საერთოდ მხოლოდ ეს ერთი განცხადება არ ყოფილა პრობლემური. მე ძალიან მკვახეთ შევაფასე ფინანსთა მინისტრის გადაწყვეტილება, რომ თურმე კონტრაბანდული გზით შემოტანილი ახალთახალი მობილური ტელეფონები ჩაუჯიბავს მას და მისი თანამშრომლებისთვის გაუნაწილებია, ბიუჯეტის ფული არ დაგვიხარჯავს და აუქციონზე ვერ გავყიდეთ. ახლა რა არის ეს, არასერიოზულია? ასევე საქმესთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრის განცხადება, რომ 3000 კაცი ერთ მხარეს მომუშაოს და კულტურული მემკვიდრეობა მეორე მხარეს, ტელური არქეოლოგიური ძეგლი ცუდი მრჩევლები ყავს და გულისხმობ უპირველეს ყოვლისა კულტურის სამინისტროს და ძეგლთა დაცვის სააგენტოს. ასე არ დგას საკითხი. ეს შესასწავლია იულონ გაგოშიძის გუშინდელი მცდელობა, რომ ბულდოზერს წინ გადაუდგა კაც. მე მიმუშავე არქეოლოგებთან და ტელევიზიითაც როგორც კი დავინახე ის ნივთი, რაც იულონ გაგოშიძეს ხელში ეჭირა, მეც კი მივხვდი, რომ ეს მეოთხე მესამე ათასწლეულების მიჯნის ყორღანებიდან ამოღებული ნივთი. ანუ ჩვენ გვჭირდება პარლამენტში, მე რესპუბლიკელების პოზიციას ვაჟღერებ, ისეთი კომისიის შექმნა, რომელიც როგორც ჩვენი, ისე წინა ხელისუფლების დროს კულტურული მემკვიდრეობის მიმართ სახელმწიფო პოლიტიკის საკითხებს შეისწავლის. ბაგრატს იუნესკოს სტატუსი მოეხსნა სააკაშვილის უცერემონიო, არასერიოზული გადაწყვეტილების შედეგად. ჩვენს ხელისუფლებასაც აქვს პასუხები გასაცემი ამ საკითხებს. დღეს ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ცუდი რამ, რაც დღეს მოხდა, ეს არის თბილისის საკრებულოში საკრებულოს კოალიციური ფრაქციების ყველასი რესპუბლიკელების გარდა, აგრეთვე ოპოზიციის ასული ძაუცნაური ოპოზიციონერობა თბილისის საკრებულოში თავისუფალი დემოკრატების ოპოზიცია შეერიან ბიუჯეტს გასაძლევენ და ამასთანავე საკუთარი ხელფასების მატებაზე ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ადამიანები იყვნენ. ეს არის პრინციპული საკითხი, არ შეიძლება რომ თანამდებობის პირებს საკრებულოში, არჩევით თანამდებობის პირებს, გარდა იმისა რაც აქვს, ვთქვათ 2000
ასი ლარი აქვს, მანქანა ემსახურებათ, 500 ლიტრი ბენზინი აქვს, პრივილეგიები აქვს, შვენიერი სამუშაო. ბატონ დავით, მე 4 საკითხი დავთვალე ეხლა რაზეც თქვენ საკმაოდ კრიტიკული პოზიცია გაქვთ ხელისუფლების მიმართ. თქვენ თავად ხელისუფლების ნაწილი ხართ, ბატონ დავით, ეს გარკვეულწილად უხერხულებას ხო არ იქნის თქვენს კოალიციაში ყოფნას? რესპუბლიკელები ვართ, რესპუბლიკელები თავად საზღვრავთ ჩვენს ადგილს. ჩვენ ვართ კოალიციაში, ეს არის ჩვენი არჩევანი 2011 წლის ოქტომბრიდან და ესაა ბიძინა ივანიშვილის არჩევანი, როცა პირველ რიგში რესპუბლიკური პარტია მიგვიწვია კოალიციაში. ჩვენთვის კოალიცია არის სადამფუძნებლო დოკუმენტები, რაც მნიშვნელოვანწილად ჩვენი დაწერილიც არის. იქნება ეს დეკლარაცია თუ საარჩევნო პროგრამა, რაშიც ჩვენი წილი უმნიშვნელო არ არის. ამასთანავე ჩვენ ვართ თავისუფლებაზე, პროგრესზე, პატრიოტიზმზე ორიენტირებული პოლიტიკური ძალა და ვართ ამ რეფორმების ავანგარდში ქართულ პოლიტიკაში, მათ შორის ჩვენს კოალიციაშიც. ამიტომ ასეთი ვითარება მარტო ჩვენ არ გაგვიკრიტიკებია, შესაძლოა ჩვენ პირველები გამოვეხმაურეთ და ყველაზე უფრო ესეთი მკვახეთაც. ისე პარლამენტის თავმჯდომარე თუ იზიარებს ამ მკვახე განცხადებებს, ბატონ დავით? პარლამენტის თავმჯდომარე რაც თქვა რესპუბლიკელების სახელით პარლამენტში, როცა შსს-დან სპეცსამსახურების გამოყოფაზე ილაპარაკა, პროკურატურის რეფორმაზე ილაპარაკა, არც თუ მაინდამაინც დიდი დაგვიანებით პრემიერ-მინისტრმა ეს დაადასტურა და გაიმეორა. ჩვენ მივესალმებით, რომ ჩვენი ინიციატივების რეალიზების მზადყოფნა ეს ჩვენი ინიციატივა ემყარება საერთო კოალიციურ დაპირებებს, რაც 2012 წლიდან მქონდა. მე მინდა დაუბრუნდე საკრებულოს თემას. ეს არის სამარცხვინო გადაწყვეტილება, როგორც კოალიციის ფრაქციების ყველა სირესპუბლიკელების გარდა, ჩვენი ფრაქცია, მისი თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე, პარტიის თავმჯდომარე. ის არის პოლიტიკური პასუხისმგებლობის დატვირთული პირი, ისე როგორც დათო ზურაბიშვილი და ტრისტან ჯინჭარაძე და გულიკო ზუმბა. ჩვენ ძალიან სოლიდური შემადგენლობა გვყავს საკრებულოში, ძალიან სოლიდური. და როდესაც ეს ადამიანები მთელი თვის განმავლობაში, გარეთ არ გამოგვიტანია ჩვენ ეს ამბავი, მთელი თვის განმავლობაში არწმუნებდნენ კოლეგებს, რომ არ შეიძლება პენსიონერს ათლარს რომ უმატებს ამარცხინოთ და იორმაგო პრაქტიკულად შემოსავალი ყოველთვიურად. პრემიებიც კი უნდოდათ და თავიდან ეს წინადადება ჰქონდათ ყოველ სამთვეში ერთხელ და ყოველთვიურად. ეხლა დეპუტატებზე უფრო მაღალი შემოსავალი ექნებათ ამ გადაწყვეტილების მიერ. დიდი მადლობა, ბატონ დავით. ფილის საკრებულოს წევრებს და ეს არ შეიძლება, ამიტომ ჩვენ 20 დღე ვაჩერებდით ამას და მე თინახიდაშეილს, ხათუნა სამნიძეს აქტიურად ჩავერთეთ, სხვა დეპუტატებიც, თამუნაკორძაია, თეაწულუკიანი, აქტიურად ჩავერთეთ, რომ გაგვეგებიები ამ ხალხისთვის, რომ არ შეიძლება სხვის ხარჯზე ცხოვრება და პასუხისმგებლობა თითქოს ერთად ავიღეთ, მაგრამ აი 20 დღის შემდეგ იგივე გააკეთეს. ეს იმის ბრალია, რომ ადამიანი როცა შედის თვითმართველობაში, თბილისის თვითმართველობაში, მეორე წარმომადგენლობით ორგანოში, ქვეყანაში, მას უნდა ჰქონდეს პოლიტიკური პასუხისმგებლობაც. არა აქვს ამ ხალხს საკუთარი პარტიის წინაშე არანაირი ვალდებულება, მისთვის ეს არის საშოვარი და ამ საშოვრისთვის ჩადიან ასე ძალიან ცუცაქციო. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ დავით.